ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი ნინო კერესელიძე შემოგვერთდა დილომშვიდობისა. დილომშვიდობა. Და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. როგორ დავძლიოთ სტრესი? ეს არის ჩვენი საუბრის თემა და ჩემი პირველი კითხვაც, როცა ვერ ვაკონტროლებთ რაღაც რაღაცებს ჩვენს ირგვლივ და ძალაუნებურად მაინც ვარდებით სტრესულ მდგომარეობაში, სად არის გამოსავალი? ხო, ძალიან რთული და კომპლექსური კითხვა, ვინაიდან დღესდღეობით ძალიან აქტუალურია ეს. პირველ რიგში, როდესაც ხედავთ, რომ ჩვენს გარემოში ხდება ისეთი ცვლილებები, ისეთი რიტმიკა, რომელიც ჩვენთვის არ არის კომფორტული, რომელიც ჩვენს გზაზე ახდენს გავლენას, იქნება ეს ნეგატიური თუ იქნება ეს პოზიტიური, მნიშვნელოვანია, რომ გამოუკვეთოთ. და შემდგომ ამისა, როგორც კი ხდება იდენტიფიკაცია, რას უგზნობ მე სხეულში ამ დროს, რა არის ჩემი განცდები, რა არის ჩემი სურვილები, მნიშვნელოვანია, რომ მივყვეთ იმას, იმიტომ რომ ადამიანის ორგანიზმი არასდროს არ იტყვება, ადამიანის სხეული უბრალოდ ყოველს ვერ ამბობს და არ ამბობს. და თუ კი მას მოусმენთ, ხედავთ სად ვართ და რითი ვართ, რა ემოციებით ვართ. შესაბამისად, როგორც კი ვიწყებთ საკუთარ თავის მოსმენას, უკვე იქ ჩდება იმპულსები პატარ-პატარა, რითიც ვიგებთ, რომ აი ამ ნაწილს მაგალითად შევცვლიდი სხვანაირად. ამ ნაწილში ვნახავდი, მოვსინჯავდი მაგალითად სიმღერას, ცეკვას, შეიძლება თერაპიის რომელიმე სახეობასაც კი. როდესაც ადამიანს შეუძლია საკუთარ თავს დაეკონტაქტოს გულწრფელად, ეს არის ერთ-ერთი პირველი გამოსავალი მისი, რომ დაუძლიოს სტრესს. და რა თქმა უნდა, სურვილი ძალიან დიდია მისი, რომ დაუძლიოს სტრესი და თუნდაც დავძლიო ეს ჩემი თავისთვის და არა იმისთვის, რომ გარემოში ვიყო წაქეზებული, მიღებული ან მოწონებული. მთავარი აქ არის მოტივაცია, რა მოტივაციით ვდგავთ თეულნაბიჯს და როგორ ვაკეთებ იდენტიფიკაციას საკუთარ თავთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადამიანის სტრესღებულობს ალბათ ორი ძირითადი მიმართულება, ხო, ალბათ ერთი, რომელიც გარემოდან ღებულობ, უნებლიეთ ხარ ამ მდგომარეობაში და ვალდებული ხარ, იძულებული ხარ უფრო სწორედ რომ მიიღო, და მეორე, რომელიც არაფრისგან ქმნის ამ სტრესულ გარემოს. მაგალითად, არაფერი საიმისო არ აქვს ადამიანს, რომ იყოს სტრესში, მაგრამ მუდმივად სტრესშია. გამოვყოფდი აქ კიდე ორ ნაწილს, რაც საინტერესოა. ჩვენ გვაქვს ორი ტიპი სტრესები ადამიანს, ეს არის ერთი ეუსტრესი და მეორე არის დისტრესი. ეუსტრესი ერთი ის ხრი არის ძალიან სასიამოვნო კარგი სტრესები და დისტრესები არის ნეგატიური სტრესი, ის რასაც ჩვენ ვეძახით სტრესს. წარმოიდგინეთ, ლატარეაში მოიგო ადამიანმა ძალიან დიდი თანხა, უცბად არ ელოდებოდა და ამ ფონზე მას წამოვიდა ემოციები. სიცილი, ტირილი, არაფრიშობა, ეს არის ეუსტრესის ნიშანი. ანუ დადებითმა სიტუაციამ შეიძლება მოახდინოს და შეიძლება რა თქმა უნდა ახდენს გავლენას ჩვენს ორგანიზმზე. შესაბამისად, დადებითი სტრესი აისახება ძალიან პოზიტიურად, შეიძლება მოტივაცია გაუჩინოს ადამიანს ცხოვრების, შეიძლება წაახალისოს კიდევ ნებისმიერი კარგი საქმის შედენისთვის. დისტრესი რა არის? როდესაც მე განვიცდი თავს ნეგატიურად, როდესაც ჩემს გარშემო მგონია არაფერი კარგი არ ხდება და ყველაფერი ცუდი მე მემართება. შესაბამისად, თუ კი ესე შევხედავთ, რა თქმა უნდა, კლასიფიკაციაში შეიძლება დავამატოთ ის, რომ ჩემი შინაგანი მდგომარეობიდან წამოსული განცდები და გარემოს მხრიდან მოწოდებული ინფორმაცია. როგორ ურთიერთზემოქმედებენ ერთმანეთთან? ერთის მხრივ არიან ადამიანები, რომლებიც წუწუნებენ, განიცდიან მუდმივად სხვადასხვა საკითხებს, შეიძლება მათ არ ეხებათ, მაგრამ აი იმ განცდებში შედიან ძალიან ღრმად. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, შეიძლება ეს ადამიანს სიამოვნებდეს კიდეც და მისთვის იყოს ენერგიის წყაროც კი. ვინაიდან სტრესში ყოფნის დროს მას ემატებოდეს მოტივაცია, ეძლეოდეს საშუალება, რომ უფრო ეფექტური იყოს, უფრო კარგად გაარტყოს, რა თქმა უნდა, გაართვას თავი დავალებას. როდესაც ნებისმიერ სასწავლო დაწესებულებას ვეხებით და დედლაინამდე ბოლო წუთს იწყებენ სტუდენტები თემის წერას, ხო? ესეც რა არის, რომ ჩემს თავს ჩავაგდებ სტრესში და უკეთესი გამომივა, ან უფრო სწრაფად გავაკეთებ. ანუ ხანდახან ადამიანი ვიდრე კილია ამისკენ, თუნდაც ნებისმიერი სპორტის ის სახეობა ვიღოთ, რომელიც დიდი დოზის ადრენალინს შეიცავს, იგივე თუნდაც პარაშუტიდან ხტომა, ხო? ესეც არის, მე თვითონ ავტომატურად ჩავაგდო ჩემი ორგანიზმის სტრესში და იმით მივიღო შემდგომ სიამოვნება. შესაბამისად, თუ კი ესე შევხედავთ, ხანდახან ჩვენც ვავნებთ ჩვენს თავს შინაგანად და რა თქმა უნდა, გარემოსაც ძალიან დიდი გავლენა აქვს იმ ფონს, რომელშიც ვიმყოფებით, იქნება ეს სახელმწიფო დონეზე, ოჯახის დონეზე, თუ იქნება ეს მსოფლიო მასშტაბებით. ნებისმიერ შემთხვევაში ერთი და იგივე გავლენა ვერ ექნება ამას ყველა ადამიანზე, მაგრამ მნიშვნელოვანია ნახოთ, რა არის ძირითად საზოგადოების ნაწილზე გავლენის მომხდენი, რა არის ის, რაც
ყველა ადამიანს ერთად გრიპავს და ეს შეიძლება გახდეს მასობრივი სტრესის, ესე ვთქვათ, საწყისი და შეიძლება ამან გამოიწვიოს ისეთი ძალიან რთული კატაკლიზმები, როგორიც არის რევოლუციები, როგორიც არის მასობრივი დეპრესია. პანდემია მაგალითად ფაქტობრივად მასობრივ დეპრესიაში და სტრესში ჩააგდო სოფლიო საზოგადოება. პანდემიამ გააჩერა მთელი მსოფლიო და ადამიანისთვის სტატიკურობა და გაჩერებაზე რთული ძალიან ცოტა რამ შეიძლება იყოს. თან თუ გავითვალისწინებთ იმ ტემპს, რომელ ტემპითაც ჩვენ ცხოვრობდით, რითიც ვიყავით და იმ მასებს, რა მასებსაც მოედო, რა თქმა უნდა. და რაც მთავარია, აქ არ ჩანდა ყოველ შემთხვევაში გამოსავალი თითქოს რაღაც პერიოდი და გვეგონა, რომ უნდა გადაგვეგორებინა. ეხლა არის უკვე, ვთქვათ, ვაქცინაცია, არის თავდაც სხვადასხვა საშუალებები და შეიძლება ამან კიდევ უფრო მეტი საყდენი მისცეს ადამიანს იმისთვის, რომ აი ამ სტრესიდან გამოვიდეს და დაძლიოს და შეძლოს დაძლევა. მაგრამ თუ კი გადავხედავთ მასიურად მიმდინარე მოვლენებს, დავინახავთ, რომ შემდგომ ამისა, დაძლევის შემდგომაც კი, თუნდაც როდესაც კოვიდ ინფექცია გადაიტანა ადამიანმა, მასში დიდწილად ვითარდება დეპრესიული ფონი, სტრესული ფონი, შფოთვითი მდგომარეობები და ეს არის დაკავშირებული სწორედ აი ფუნდამენტალური უსაფრთხოების განცდის არ ქონასთან, რომელიც სამწუხაროდ დღეს უკვე საზოგადოებაში გვხვდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ფსიქოლოგის როლზე აუცილებლად მინდა კითხოთ. არსებობენ ადამიანები, რომლებიც იმდენად ძლიერები არიან ფსიქოლოგიურად თვითონ, რომ საკუთარი თავის გამოყვანა შეუძლიათ ამა თუ იმ სტრესული მდგომარეობიდან, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც სჭირდებათ დახმარება და ეს დამხმარე ვერ არის ყოველთვის მეგობარი, ქმარი, ცოლი, შვილი, მშობელი, არ აქვს ამას მნიშვნელობა და გჭირდება პროფესიონალი იმისთვის, რომ შენ ამ მდგომარეობიდან სწორად და უმტკინოლოდ გამოგიყვანოს. რამდენად მნიშვნელოვანია ფსიქოლოგის ჩართულობა? რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არსებითად მნიშვნელოვანია და ვიტყოდი, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ხშირად, ვინაიდან ყველა ადამიანის ფსიქიკა ერთნაირი არ არის, ყველა ადამიანის ფსიქიკა სხვადასხვანაირად არის მოწყვლადი და როდესაც ადამიანს არ შესწევს უნარი თვითონ თავად მოახერხოს რეგულაცია თავისი ემოციური ფონის კონტაქტის საკუთარ თავთან, ან დაკარგულია ეს კონტაქტი ძლიერი შიშიდან გამომდინარე, ან შფოთვის ფონიდან გამომდინარე, აქ მნიშვნელოვანია ჩართოს სპეციალისტი. ეს სპეციალისტი აუცილებლად კვალიფიკაციის მიხედვით უნდა იქნას შერჩეული, რომ თავადაც ჰქონდეს თერაპიული, ასე ვთქვათ, სივრცეში ყოფნის გამოცდილება, სუპერვიზიასთან ერთად, რა თქმა უნდა, და შემდგომ ამისა უკვე მოხდეს დახმარება კლიენტისა, რომ მან თავად იპოვნოს გზები და მექანიზმები, რომ დაეხმაროს საკუთარ თავს. სპეციალისტები, ფსიქოთერაპევტები ამ შემთხვევაში ვასრულებთ მხოლოდ და მხოლოდ გვერდზე მიმყოლის როლს, რაც ნიშნავს იმას, რომ ვეხმარებით კლიენტს გაძლიერებაში, რომ მან თავად დაძლიოს პრობლემები. და ეს არ არის ის, რომ ჩვენთან მოვიდა და ჩვენ რაიმე ჯადოსნური ჯოხი გვაქვს და შეუცვალეთ გარემო და სამყარო. არა, რა თქმა უნდა, სწორედ აი ამ სირთულეების დაძლევაში ვაძლევთ საყრდენებს, ვცდილობთ ვაპოვნინოთ საყრდენები თავიანთ თავში, თავიანთ გარემოში, რის მიხედვითაც უფრო სტრეს გამძლე შეიძლება ესე დავთქვათ გახდეს ადამიანი, უფრო მეტად ენდოს საკუთარ თავს და შემდგომ, რა თქმა უნდა, უკვე სამყაროსაც, ვინაიდან როდესაც ადამიანი საკუთარ თავს რესურსებს სამყაროს ენდობა, მას აქვს იმის საშუალება, რომ ნებისმიერ სტრესს გაუმკლავდეს, ნებისმიერ სტრესთან მოვიდეს კონტაქტში და თუნდაც გარდაქმნას დისტრესი რესურსად და ეუსტრესად. შეიძლება ეუსტრესადაც დავარქვათ იქიდან გამომდინარე, რომ თუ კი მე ვიმყოფები ძალიან ძლიერ ნეგატიურ სტრესში და მე ვიპოვნი მექანიზმს, რომ დავძლიო თავი, რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან კარგი გამოცდილება და შემდგომ ამისა ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც მექნება ამის გავსი ტიპის გამოცდილება, მე უკვე მექნება ჩამოყალიბებული არსებული მექანიზმი, რითიც დავეხმარები საკუთარ თავს და მაგალითად ყველა იგივე ტიპის სტრესის დროს აღარ დამჭირდება ფსიქოთერაპევტთან მისვლა. და ფსიქოთერაპევტის უპირატესობა ალბათ ნებისმიერ ახლობელთან შედარებით არის ის, რომ ის მისი გადმოსახედიდან არ გირჩევს არაფერს, რაც ქვეცნობიერად და უნებლიეთ ჩვენ გამოგვდის ხოლმე მაინც, როდესაც ვინმეს რამეს ვურჩევთ, მაინც საკუთარი თავიდან გამომდინარე ვურჩევთ. ამას ვერ გავექცევით, ვერ არის. რა თქმა უნდა, ვერ გავექცევით და ძალიან მნიშვნელოვანია ამის აღნიშნა, რომ ფსიქოთერაპევტები არასდროს არ ვაძლევთ ადამიანებს რჩევებს. ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია. ჩვენ არასდროს ჩვენ შესახებ ჩვენს აზრებს არ უყვებით კლიენტებს. თუ კი მე ჩემი აზრის გაზიარება მინდა მისთვის, ვეუბნები, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ხედვა და შენს რეალობასთან არანაირი კონტაქტი არ აქვს. და კლიენტი აკეთებს არჩევანს შემდგომ, მიიღოს თუ არა ეს ინფორმაცია. და ნაცნობებისგან და ძალიან კარგი მეგობრებისგან ფსიქოთერაპევტი იმით განსხვავდება, რომ
ჩვენი როლი არ არის განკურნოთ ადამიანი, ან ჩვენი მოტივაცია არ არის, რომ მას შეუცვალოთ რაღაც მისი გარემო. ჩვენი როლი არის ვიყოთ მასთან ერთად და მივცეთ საშუალება, რომ მან თვითონ მოახდინოს ეს ყველაფერი. ანუ თერაპიის ოთახში კლიენტია მთავარი, იქ ფსიქოთერაპევტი, როგორც კი უტოლდება კლიენტს ან ცდილობს, რომ კლიენტზე მეტი იყოს ოთახში, ის თერაპია არ არის ის, რაც უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ვერ შედგება. ვერ შედგება რამდენიმე. და ბოლოს, ვიდრე დაგემშვიდობებოდი, წმინდა კითხოთ, ნებისმიერი სტრესი, როგორც ფსიქოლოგიურად ანგრევს ადამიანს, ასევე ფიზიკურადაც, ხო, ჩვენ ვიცით ორგანიზმში რამდენ ცვლილებას, რამდენ ნეგატიურ ცვლილებას იწვევს და როგორ უნდა, თუ არსებობს რაიმე რჩევები ისეთი, როგორ შეიძლება ადამიანმა აისხლიტოს ეს? აი, როგორც მაგალითად ინტერნეტში იგივე Facebook-ზე რაღაცებს ავსკროლავთ და რაც არ გვინდა არ ვნახულობთ, რამდენად შესაძლებელია, რომ აი ცხოვრებაშიც გადმოვიყოთ ეს მოდელი და დავაიგნოროთ ყველა ეს პროცესი იქნება თუ ადამიანი, რომელიც ჩვენზე ნეგატიურ გავლენას ახდენს? ანუ შესაძლებელია? რა თქმა უნდა, შესაძლებელია. ზუსტად იგივე თქვენ ახსენეთ Facebook-ზე ავსკროლოთ, ნიშნავს იმას, რომ მე არ შევიხო იქ არსებული ინფორმაცია. თუ კი მე იმ ინფორმაციას ჩემამდე არ მოუშვებ და არ მივცემ იმის საშუალებას, რომ მოახდინოს ჩემზე გავლენა, რეალურად ამით მე ვიცე უკვე საკუთარ თავს და ქნი ერთგვარად საყრდენებს იმისთვის, რომ ზედმეტმა ინფორმაცია იმ ნეგატივმა არ მოახციოს ჩემამდე. გარდა ამისა, სტრესის ყველაზე ესეთი კარგი და მთავარი გამოხატულება, ესე თუ ვიტყვით, კანზე არის, ეს არის ალერგიები, ეს არის გამონაყარი, ეგრეთ წოდებული აკნე, რასაც ვეძახით. როგორც კი ჩვენ სტრესულ სიტუაციაში ვარდებით, ჩვენი სხეული გვაძლევს ამის იმპულსს. შფოთავს, რა თქმა უნდა, იგივე პანიკური შეტევებიც, ხო, ამისი ფონია და აქედან გამომდინარე მოდის, სტრესიდან გამომდინარეც და შესაბამისად არის, რომ მოусმინოთ სხეულს, დავაკვირდეთ და თუ კი რაიმე სიტუაციაში გრძნობთ დისკომფორტს და არ ვართ იქ კომფორტულად, მნიშვნელოვანია, რომ დავიწყოთ საკუთარ თავზე ზრუნვა. იგივე თუნდაც განრიდებით, თუნდაც სიტუაციის ცვლილებით, თუ კი რა თქმა უნდა ეს მეხელმეძებება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობას გიხდით საინტერესო საუბრისთვის. სტრესისგან დაცრილ დღეს გისურვებთ. თქვენს და ჩვენს ტელემაყურებელს დუო სტრესისგან, თუ როგორ იყოს ნეგატიურ სტრესის, გისტრესისგან. და დაგემშვიდობებით, ჩვენი სტუმარი იყო ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი ნინო კერესელიძე.